1998 წლის ზაფხულში მოსკოვმა ახალგაზრდობის პირველ მსოფლიო თამაშებს უმასპინძლა. რუსეთის დედაქალაქში 130-ზე მეტი ქვეყნის სპორტსმენებმა იასპარეზეს. ბევრი ახალგაზრდა, ვინც მაშინ მოსკოვში მედალი ირგუნა, მალე ცნობილი ათლეტი გახდა და თავისი ქვეყნის ღირსება ოლიმპიურ თამაშებზეც დაეცვა. ერთ-ერთი მათგანი ზურაბ ზვიადაური გახლდათ. 17 წლის სპორტსმენისათვის მსოფლიო თამაშები პირველი დიდი შეჯიბრება იყო. ფინალამდე მან ყველა მეტოქეს დამაჯერებლად სძლია. გადამწყვეტი ორთაბრძოლა კი მუსლიმ გაჯი მაგომედოვთან წააგო და ვერცხლს დაღაპულდა. ცხადია, გული დასწყდა ჩემპიონობა რომ გაუშვა ხელიდან, მაგრამ დებიუტისათვის არც ვერცხლი იყო ურეკო. ზურაბ ზვიადაურმა ვარჯიში მშობლიურ ახმეტაში გუგული აბრამიშვილთან დაიწყო. შემდეგ თბილისში ჩამოვიდა და შოთა ხაბარელს მიებარა. არ გასულა დიდი დრო და ზურაბმა მოსკოვში მსოფლიო ახალგაზრდულ თამაშებზე გამოიჩინა თავი. უდაოდ ნიჭიერი იყო, ქართული ჭიდაობის ილეთებს კარგად ფლობდა და ესეც უწყობდა ხელს. საქართველოს ფალავნობას არ აცდენდა და გაცილებით მძიმე წონის მოჭიდავეებთან ჭიდილშიც ბელჯერ გაუმარჯვნია. ზურაბ ზვიადაურის ნამდვილი აღმასვლა 2000 წელს დაიწყო. მსოფლიოს ახალგაზრდული პირველობა მოიგო. 2001 წელს კი ზვიადაური 90 კილოგრამ წონაში საქართველოს ნაკრების ლიდერი გახდა და პირველად იასპარეზა მსოფლიოს ჩემპიონატზე. 20 წლის ქართველმა მიუნხენის ტატამზე ტექნიკური ჭიდაობით ყველას მოაწონა თავი. ფინალშიც გავიდა და იქ ფრანგ ფრედერიკ დემონფუკონს დაეჭიდა. თუმცა მასთან ვერაფერს გახდა და ვერცხლს დაყაბულდა. ფრანგმა ალალად მომიგო, გამოუცდელი ვიყავი და მარცხის მიზეზიც ეს იყო. იტყვის მოგვიანებით ზურაბ ზვიადაური. 2002 წელს ძიუდოში ევროპული ჩემპიონატი სლოვენიის ქალაქ მარიბურში გაიმართა. ზურაბმა პირად პირველობაში იქ ბრინჯაო ირგუნა. გუნდურ შეჯიბრზე კი საქართველოს ნაკრები ფინალში გავიდა და ბელორუსის გუნდს დაუპირისპირდა. 4 ორთაბრძოლის შემდეგ სლავები 3-1 იგებდნენ. მეტოქეებს ერთი შეხვედრაც რომ მოეგოთ, საქმე დამთავრებული იყო. ამ კრიტიკულ მომენტში ზურაბ ზვიადაურის ეფექტურმა გამარჯვებამ ქართველებს რწმენა დაუბრუნა. შემდეგ ივერი ჯიგურაულმა და ალექსი დავითაშვილმაც ივარგეს და საქართველოს ნაკრები პირველად გახდა ევროპის ჩემპიონი. ამ გამარჯვებაში ზვიადაურის წვლილიც დიდი იყო. 2003 წელს მსოფლიოს ჩემპიონატზე ოსაკაში ზურაბ ზვიადაური 90 კილოგრამ წონაში ერთ-ერთი ფავორიტი იყო. ფინალამდე ქართველს მართლაც ვერავინ გაუწია წინააღმდეგობა. ყველა მეტოქე ისე ჩამოიცილა გზიდან, ერთი ქულაც კი არ დაუკარგავს. ფინალში ზვიადაურის კონკურენტი სამხრეთ კორეელი ჰი ჰვანგი იყო, რომელსაც მანამდე დიდი გამარჯვებები არ ჰქონდა. ჩვენებურიც იმედიანად იყო. კორეელზე 10 თავით მაღლა ვიდექი, ჩემპიონობაში ეჭვი არ მეპარებოდაო, ამბობდა ერთ-ერთ ინტერვიუში. ზვიადაური 2 წუთისა და 15 წამის მანძილზე მართლაც ახლოს იყო ჩემპიონობასთან. შეხვედრას ვაზარითა და კოკათი იგებდა. მაგრამ საბოლოოდ ოქრო კორეელს დარჩა. ვარდნისას ხელი ჩამყვა და ვერ გავითავისუფლე. ეს ჰვანგმაც იგრძნოდა ხელი საიმედოდ დამიჭირა. მისგან ასე ჭიდაობას არ ველოდიო. ასეთი იყო ფინალში დამარცხებული ზვიადაურის სევდანარევი კომენტარი. ოსაკაში ვერცხლთან ერთად ზურაბმა ოლიმპიური ლიცენზიაც მოიპოვა და ათენის თამაშებისათვის დაიწყო მზადება. ალალად იძახდა, ახლა უფრო მეტი უნდა ვიშრომო ათენში გამარჯვებაზე და დიდ სპორტსმენად ქცევაზე ვოცნებობ.
2004 წელს ათენის ოლიმპიადაზე ქართველი სპორტსმენებიდან მედლის ერთ-ერთ რეალურ პრეტენდენტად ზვიადაური ცითვლებოდა. თამაშების გახსნის ცერემონიალზე ქართული დელეგაციის მედროშეც ის იყო. არადა ოლიმპიადისათვის მზადების პერიოდში ზვიადაურს ნატკენი ფეხი მოსვენებას არ აძლევდა. თვეების მანძილზე ნორმალურად ვერ ვარჯიშობდა. ათენში შეჯიბრების მსვლელობისას კი ფეხი კიდევ უფრო გაუსივდა. ჩვენებურის პირველი მეტოქე ევროპის ჩემპიონი ფრანჩესკო ლეპრე იყო. მასთან ჭიდაობა ზვიადაურს მუდამ კარგად გამოსდიოდა და ახლაც ელვის უსწრაფესად ისრულით იპონზე დასცა იტალიელი. მეორე წრეში ლეპრეს ბედი რუსმა ხასამბი ტაოვმა გაიზიარა. მეტოქეთა ბოლო პაექრობა 2003 წლის ევროპულ ჩემპიონატზე ტაოვს მოეგო. ზვიადაურს რევანში შანსი მიეცა და გამოიყენა კიდეც ეს შესაძლებლობა. ყველაზე მძიმე ორთაბრძოლა მესამე წრეში ფრედერიკ დემონ ფუკონთან ჰქონდა. სწორედ იმ ფრანგთან, ვინც 2001 წელს მსოფლიო ჩემპიონატის ფინალი მოუგო. ჩვენებურს ნატკენი ფეხის გარდა სუნთქვის პრობლემაც ჰქონდა. თანაგუნდელებს ეუბნებოდა კიდეც: მეტოქეებს პირველ სამ წუთში თუ ვერ ვაჯობე, მე გამიჭირდებაო. ზვიადაურს დემონ ფუკონთან პაექრობის დროსაც დაღლა დაეტყო. არადა ძირითად დროში გამარჯვებული ვერ გამოვლინდა და დამატებითი დრო დაინიშნა. ბოლოს ისევ ზვიადაურმა იძალა და გამარჯვების მონტანი ილეთი შეასრულა. რაც შემეძლო, რაც არ შემეძლო, ყველაფერი ჩავდე აი ფრანგთან და ბოლოს გაგდება რომ გავაკეთე, რომ შეხვედრა სას გდება იყო. აი ეს რომ გადავწექი, უცებ დავისვენე. ისეთ დაღლილი ვიყავ, რომ ვერ ვდგებოდი, მაგრამ უცებს აი რაღაცნაირად სულიერად დავისვენე. იული არც მისტონ გორდონთან ფინალში გადასასვლელი ორთაბრძოლა იყო. ბრიტანელმა ეფექტური გდებაც კი გაუკეთა ჩვენებს. ზვიადაურის შემდეგ ამბობდა: ათენში ჩემი ერთადერთი შეცდომა სწორედ ეს გდება იყო. საბედნიეროდ ყველაფერი ჩვენთვის სასიკეთოდ გასრულდა. გორდონი მსაჯებმა 4 გაფრთხილების გამო მოხსნეს და ზვიადაური ფინალში გავიდა. მეორე ფინალისტი იაპონელი ჰიროში იზუმი იყო, რომელმაც ნახევარფინალში მსოფლიოს ჩემპიონი კორეელი ჰი ხვანგი ჩამოიძილა გზიდან. გადამწყვეტი ბრძოლის წინ ზვიადაურს ფეხი ისე გაუსივდა, შოთა ხაბარელი სიარულის უფლებასაც კი არ აძლევდა. ეუბნებოდა, არ უნდა დაგინახონ, რომ კოჭლობო. თუმცა იაპონელთან საჭიდაოდ ჩვენებური მაინც იმედიანად გავიდა. რატომღაც აი დარწმუნებული ვიყავ, რომ გავდიოდი. მე იმას აუცილებლად მოუგებდი. თანაც გდებით მოუგებდი. ისე არა, გდებით მოუგებდი. იმიტომ რომ იმას ესეთი სტილის ჩიდაობა აქვს, რომ გიჩიდავება მოდის ჩიდაობაში. რაილესაც აკეთებს ის, იქიდან ვაკეთებმე კონტრს და მეთქი დავოგდებმეთ და სუდა გამოჭებით მოუგებმეთ. მასაც ესე მოხდა, გაფრთხილება მიიღო მან. გაფრთხილება რომ მიიღო, უფრო წამოვიდა ჭიდაობაში, შემომიტია. და რო შემომიტია, იმ მომენტში გააკეთა ის თავისი ილეთი, რაც უნდა გაეკეთებინა და მე რასაც ველოდებოდი. ზვიადაური ოლიმპიური ჩემპიონია. ათენის ანუ ლიოსიას დარბაზში ქართველების სიხარულს საზღვარი არ აქვს. დამოუკიდებელ საქართველოს პირველი ოლიმპიური ჩემპიონი ყავს.
champion, representing Georgia, Zurab Zviadori! 2004 წლის 18 აგვისტოს ზურაბ ზვიადაურის გამარჯვების აღსანიშნავად ოლიმპიურ თამაშებზე პირველად აღიმართა ხუთჯვრიანი ქართული დროშა და შესრულდა საქართველოს ახალი ჰიმნი. ათენის ოლიმპიადაზე ტრიუმფი ზურაბ ზვიადაურის კარიერის მწვერვალად იქცა. აკი ათენშივე თქვა, მომავალში რა შეჯიბრებაც არ უნდა მოვიგო, ამ ოქროს ვერაფერი შეედრება. ზურაბ ზვიადაური 2004 წლის ათენის ოლიმპიადის ჩემპიონი.